Ჩვენ იაშვილის კლინიკაში მოვედით და უსასყიდლოდ ჩავაბარეთ სისხლი. იაშვილის კლინიკა ჩვენ არ შეგვირჩევია ამ შემთხვევით. მიგვაჩნია რომ აქაური ბენეფიციალები არის საქართველოს სხვალინდელი დღე, შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია ექიმებთან ერთად ჩვენი მოგზაურობული წვლილი შევიტანოთ საქართველოს სხვალინდელი დღის გადარჩენაში. დღეს თავისუფალი ზონის ინიციატივით მოვედით და ჩავაბარეთ იაშვილის კლინიკაში სისხლი. მოუწოდებ ყველა ახალგაზრდას და ყველა ჯამთელ მოქალაქეს მოვიდეს და გაიღოს სისხლი ბავშვებისთვის. 200 გრამი სისხლი შეიძლება თქვენთვის არაფერს არ წვითავს, მაგრამ შეიძლება ბევრ ბავშვს სიცოცხლე გადავარჩინოთ.